სერჟანტე, ფარგატონები და ბატონები. ფარგატონი მანონ ძმეს ბულისკერია. კულტურის სამინისტროს პროექტი ცოცხალი წიგნები და აი ამ პროექტის ფარგლებში და განსაკუთრებული საჩუგარია ერთი. აი ეს ცოცხლად ჩავიდნენ და თქვენთან უნდა მოსულიყავთ. მარი კიდე რაღაცა იარაღის მე მომიწია გამოსვლა უნივერსიტეტის საკლუბო კლუბში. ყველაზე საუკეთესო გამოსავალი მე გვიან გავაკეთა შემოვლი ორი ნიგვია, ორი ნაცეცი საქართველოს. არ მინდა გეგონოთ ვიღაცა შეშლილი ფურცეზე კალმით რომ რაღაცას ხოდავდეს, არ მინდა გეგონოთ ვიღაცას ვაძავდე. უბრალოდ არ მინდა ცოცხლად რომ მახვალ. ეს პროექტი არის ძალიან კარგი პროექტი, წამოწყება, რომელიც კეთინო დუმბაძეს ეკუთვნის. და აღვიყოლია ჩვენ ახლა რუსი ასაკის და ახალგაზრდები ამავე დროს მწერლები ვართ. და გვიწევს ჩვენ ურთიერთობა ამჯერად უკვე სამხედროებთან, ქართულ ჯარში. ეს არის ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესეთ კონტაქტი შედგა. ჩვენ ნაწარმოებები წავიკითხეთ. ზენი გვისმენდნენ ძალიან დიდი ინტერესით და ეს კონტაქტი აჩენს მერე უკვე გარკვეულ ტრადიციას. იქნება გარკვეული დამოკიდებულება და ნუ ამას აკვირდესი მნიშვნელობა. ძალიან მაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. აკადემიას დღეს სტუმრობდნენ პროექტ ცოცხალი წიგნების წარმომადგენლები, რომლებმაც გაგვაცნეს თავიანთი ნაწარმოებები, პროზა, პოეზია. საკმაოდ ემოციური საღამო აღმოჩნდა ეს ჩვენთვის, ძალიან სასიამოვნო და იუნკერების სახელით პირად მე მადლობას მოახსენებ თითოეულ მათგანს, რომ გვაჩვენეს ასეთი სასიამოვნო საღამო.